გიორგი მოგესალმებით, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში, გითხარით ახლა სად იმყოფებით, დაიწყო თუ არა უკვე შეკრება? მოგესალმებით, ნელ-ნელა იწყება უკვე შეკრება იმ აქციის, რომელიც სამზე დააანონსეთ. ვიკრებებით რა დავაპროტესტოთ ირაკლი კოპახიძის ვიზიტი ბერლინში, რადგან ბერლინი არის ევროპის ერთ-ერთი ცენტრი და როდესაც ხელისუფლება გვაშორებს ევროპას და ფარისეულურად გვაჩვენებს თითქოს ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორებთან კარგი ურთიერთობა აქვს, სასოლეთთან კარგი ურთიერთობა აქვს და მაშინ როდესაც რუსულ ორბიტაზე გვახვედრებს რეალურად, ეს ჩვენც მიუღებელია და ამას ვაპროტესტებს. აქ ვიკრებებით სხვადასხვა აქტივისტები, მოქალაქეები, სტუდენტები და მეც სტუდენტი ვარ მათ შორის და ქსურს ვაჩვენოთ ქართულ ოცნებას, რომ მისი არ ყოფნა არ არის მისაღები ჩვენთვის. ანუ პოლიტიკური ფარისეულობის ნიმუშია თქვენთვის ის, რაც ხდება ახლა ბერლინში, იმიტომ რომ განცხადებებით ხელისუფლება სხვა რამის ჩვენებას ცდილობს ხოლმე? ეს არის ფარისეული განაცხადი, მართლაც პოლიტიკურად, ვინაიდან თვითონ მიღების ტექსტში როგორც უწერია, ეროვნულ დღესასწაულს აღნიშნავენ, თუმცა რომელ ეროვნულ დღესასწაულს აღნიშნავენ, ეს მნიშვნელოვანია, რადგან 26 მაისი იყო ჩვენი დამოუკიდებლობის დღე და როდესაც ჩვენმა საელჩო საპროტესტო აქციების მიმდინარეობისას გააუქმა ეს ღონისძიება, ჩვენ ორგანიზაცია გზამ ავიღეთ საკუთარ თავზე მისი ჩატარება და განვახორციელეთ იგი. ჩვენ ორი თვის განმავლობაში და უფრო მეტი ხნის განმავლობაშიც ვიდექით საქართველოს ინტერესების სადარაჯოზე და ვიკრიბებოდეთ ზუსტად ამ მიზნით და ახლა ირაკლი კოპახიძეს უნდა იმის ჩვენება, თითქოს საქართველოს ინტერესების მთავარი დამცველი თვითონ არის და მისი პარტია, რაც რა თქმა უნდა ფარისეულობა, რადგან რუსულ კანონს იღებენ ქვეყანაში და რუსული ტიპის რეპრესიულ მექანიზმებს იყენებენ ადამიანებს. ფიქსიძის ხავსეს ხმიან აქტივისტებს, სტუდენტებს, უშუალებრივ მოქალაქეებს და ამის ფონზე შეუძლებელია იმის არ გაპროტესტება, რაც ახლა ხდება ჩვენ თვალწინ. გიორგი, რამდენად რთული იქნება ხმის მიწვდენა უშუალოდ მთავრობისთვის და პრემიერისთვის დღეს? ეს არის მაღალი დაცვის ზონაში მყოფი უბანიც, თავად სასტუმრო ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული. ჩვენ კადრში კარგად ვერ ვხედავთ ტერიტორიას, მაგრამ არის ეს სირთულეებთან დაკავშირებით რთული ამოცანა, რომ ხმა მიწვდეთ თქვენი უშუალოდ ადრესატებსაც? საკმაოდ რთულია, რა თქმა უნდა, ვინაიდან ჩვენს მაღალ ჩინოსნებს არასდროს არ სურთ ჩვენთან საუბარი, ამიზნებას არასდროს არავლენენ, არასდროს არ მოდიან პირდაპირ დიალოგზე, თუნდაც ეს ისენა, რომელიც ჩვენ გვესმის და არ ვიცით მათ რატომ არ ესმით, ალბათ იმიტომ, რომ რუსულ მეთოდებს უფრო არიან ქიშოვლები სამწუხაროდ, თუმცა გვიგზავნიან ხოლმე პროვოკატორებს, გვიგზავნიან ადამიანებს, რომლებიც ვიდეოებს მიღებენ აქაც კი ევროპის შუაგულში, თუმცა აღა ისეთი დიდი გამბედაობით ვერ გამოირჩევიან, ვინაიდან ბერლინში იმდენს ვერ აკეთებენ, რამდენსაც თბილისში. თბილისში საერთოდ ადამიანებს თავსეს ხმიან და მან უფრო სერიოზული სიტუაცია ამ კუთხით, მაგრამ მოხალულები ვიქნებოდით ამის საშუალება, რომ გქონდეს ეს ადამიანები რეალურად უხსნიდნენ საკუთარ ხალხს. ვინაიდან ამას არ აკეთებენ, ჩვენ მოგვედით და ხმის გამაძლიერებლებით და მიკროფონებით სურს უფრო დიდ მასას ერთობლივად, რომ გავაგონოთ მათ ჩვენი ხმა და ვინაიდან შევიკრიბეთ ზუსტად სასტუმრო ადგილის მიმდებარე ტერიტორიაზე, ამის გაკეთება შესაძლებელია და ამის კეთებას დავიწყებთ დღეს ჩვენ აქციის მსვლელობისას.